მეგობრებო, დღეს მოკლედ ვიღებთ Brawl Stars Chest Openings. აქ გვაქვს ხუთი ბოქსი, მერე გვაქვს კიდევ ერთი big box-ი აქ და მოდი ვნახოთ ჯერ ეს რა ქვია. ბოქსები რამდენია big box-ი და Legendary-ის 0.11, Mythical 0.25, Epic-ის 0.56, Super Rare Brawler-ის 1% და 24 და Rare Brawler-ის 2.76. მოკლედ უეჭველი Rare-ი ამოვა და მოდი ჯერ Brawl Box-ები გავხსნათ. ვა, კარლი, საღოლ. უკვე კაია. ეხლა მეორე big box-ი. პენი. ვა. რა მაგარია. ეხლა Brawl Box იყო ის. ეხლა ეს big box-ი და ამ big box-ში არაფერი არ იქნება, Brawler-ი Brawl Box-ი გამოვარდა. 61. მოკლედ 40 coins ნაკლები უნდა იყოს და Brawler-ი ეხლა მეორე big box-ი. ოპა! სენდი ბიჭო! ჩემი კაი! სენდი დავაგდე! Sandstorm. ხო არ ღადაო! მეორე ლეჯენდარი არ ყოლია არც ერთ აკაუნტში. და ეხლა სენდითი ცოტა გეიმპლეის შემოგთავაზებთ ერთხელს. რადგან კიდე ბოქსები მაქვს გასახსნელი, მოდი გავაძლევოთ ჩვენი სენდი. ხო არ ღადაობ, აუ რა გამისწორდა დედას გეფიცები. აი ლეჯენდარი ბრაულერი არ ყოლია არც ერთ აკაუნტში. სამი ბრაულერი, ღმერთო და კაი, კარლი და პენი კაი. სენდი ჩემი კაი, აუ რა გამისწორდა. I guess I have to do stuff. აუ რა მაგარია. დემეჯ ბევრია რა თქმა უნდა, მაინც რა ვიდეოში ლეჯენდარი რაღაც რა. მოგვხოდეთ რა მეგობრებო, მოხოდეთ, მოხოდეთ. და გამოვიდეს უფრო მეტი Brawl Stars ეპიზოდი. მოკლედ, თქვენი ლაიქები ჩემთვის უფრო მეტი მოტივია. და რავი, ერთხან კი არა შეხება რომ ვთამაშობ, ალბათ უფრო მეტი შანსია რომ მოვიგეთ და იმედია მოვიგეთ. მოდი აქა როზა. Whatever. მომკლავს, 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 მომკლავს. ეს იტყვია, ეს მოდი რა. აი Oh, chill. მოკლედ სენდი დამუღამებული არ მაქვს თამაში, მაგრამ არ დამუღამდა და ცოტა შეიძლება და რა ვიცი, ძალიან მაგარია მეგობრებო სენდი. ეხლა I guess I have to do stuff. სამი ბრაულერი საღოლ. და იმედია იქნება ეხლა ორი კლიკი, არა, სამი კლიკი და 40-ზე ნაკლები ქოინი. 76 კაი, აქ ბრაულერი უეჭველი არაა. მოდი ეხლა შანსები ვნახოთ ისევ. შანსები ესე იგი ლეჯენდარის 0.400, მითიკალის 0.4 უბრალოდ ლეჯენდარის, მითიკალის 0.25, ეპიკ ბრაულერის 0.56, სუპერ რეირის 1.24 და რეირ ბრაულერის 2.28. მოკლედ ამ მეგაბოქსში თუ ექვსი კლიკი იქნება ისევ რეირ ბრაულერია და ისევ ლეჯენდარი დააგდოს. ჩემ პირობაზე ქრომატიკი ბრაულერებია. და ვიდეოში ქრომატიკი ბრაულერი, ჩემო მეგობრებო, იმედია შვიდი კლიკი იქნება. ექვსიო ისევ ბრაულერი! არა მაგარია. და ახლა ქროუ რო თქვას, იმენა დედას გეფიცები. აუ, ჩემზე გასწორებულში არავინ არ იქნება დღეს. მეგობრებო, მოხოდეთ. ანუ სენდი არ იქნება უეჭველი ან პოკო ან ელ პრიმო იქნება, მაგრამ მაინც კარგია. ამდენი ბრაულერი უკვე ერთ ვიდეოში, გუშინ იმდენი არ მიწვალია, გუშინ შევასრულე, ახალი აკაუნტი გავხსნი და ყველა მისია გუშინ შევასრულე, ძალიან დიდი ხნით დამჭირდა თან მეზარებოდა მისიების შესრულება და მოკლედ ღირდა თურმე ხუთ ბოქსში, ექვს ბოქსში დავაგდეთ ამდენი რაღაცა ლეჯენდარიც დაჟე და მოკლედ იმედია რამე კარგი იქნება. ჯეკი, ვა, საღოლ. და პლუს 200 ტოკენი. ხო, კაი. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო.